99 წლის ასაკში გარდაიცვალა ცნობილი ქართველი კინორეჟისორი, საქართველოს სახალხო არტისტი ოთარ იოსელიანი. Кино остати, რომელმაც როგორც ბევრი აღნიშნავს და მე სრულად მეთანხმები, ყველაზე უკეთ და ყველაზე შთამბეჭდავად, ყველაზე მხატვრულად აღწერა ადამიანების ცხოვრება სოფლებსა თუ ქალაქებში მთელ საქართველოში და მის საზღვრებს გარეთ. Антисабчота ფილმების ავტორი გახლდათ ბატონი ოთარ იოსელიანი, თანამედროვეობის ერთ-ერთი დიდი კინორეჟისორი და მოაზროვნე არისტოკრატი, კაცრი და უფაქიზესი, უკომპრომისო და საკუთარი კანონების შემქმნელი კინოში, მათემატიკოსი და პოეტი. ფერადი კინო არ მიყვარს, წერდა რეჟისორი. Киноцодნეები კი აღნიშნავენ, რომ მის მთელს შემოქმედებას გაზდებს როგორც მისი პირადი კინოპოეზია, ასევე განსაკუთრებული მუსიკალობა და თავისუფლება. ოთარ იოსელიანი სამუდამო დარჩება როგორც ქართული კინოს მარადიული შაშვიმგალობელი. მთელი შემოქმედების მანძილზე მისი ფილმები იყო ერთგვარი მხილება იმდროინდელი ყოფისა და საზოგადოების, რომელშიც ცხოვრობდა თავად ავტორი. Им сами диди фильмис ის სამი დიდი ფილმის ავტორია, ცხადია გიორგობისთვე, იყო შაშვიმგალობელი და პასტორალი. მისი ფილმების გამოსვლას და პრემიერას ნომენკლატურა და საზოგადოება მაყურებელი ერთნაირი ინტერესით ელოდა. ყველა მისი ფილმი საეტაპო მნიშვნელობის იყო და აუცილებლად ახლის მთქმელი, უკიდურესად პროფესიონალი, რომლის რეჟისურა გრძელდებოდა სამონტაჟო მაგიდასთანაც. უმაღლესი დონის პროფესიონალიზმს აჩვენებს საფრანგეთში გადაღებული მისი პირველი ფილმი „მთვარის ფავორიტები“. იოსელიანის ფილმოგრაფია მოიცავს მოკლემეტრაჟიან ფილმებს „აკვარელი“, „აპრილი“ და მხატვრულ ფილმებს გიორგობისთვე, რომელმაც კანის კინოფესტივალის პრესის ჯილდო მიიღო, „იყო შაშვიმგალობელი“, „პასტორალი“, „თვარის რჩეული“, „პეპლებზე ნადირობა“, „ყაჩაღები“. 80-იანი წლებიდან ოთარ იოსელიანი საფრანგეთში ცხოვრობდა და მუშაობდა. მას აქტიური სამოქალაქო პოზიცია ჰქონდა. მკვეთრად აკრიტიკებდა რუსეთს ჩეჩნეთის და საქართველოში 2008 წლის ომისთვის. 2022 წელს კი ოთარ იოსელიანმა მკაცრად დაგმო რუსეთის შეჭრა უკრაინაში და პუტინი ჰიტლერს შეატარა. არ ერიდებოდა საქართველოს ხელისუფლების კრიტიკასაც. Тоже вара вообще. Чем фас 1 миллиардеры, წარმოიდგინე პროვინციალი მილიარდერი, რომელსაც იდეები აწუხებს რა. Кай რა. ბოლოხანს ბატონი ოთარი საქართველოში ცხოვრობდა. გასულ წელს საერთაშორისო კინოფესტივალზე მას საპატიო პრობენთე გადასცეს. არსებობს ეს საოცარი ფენომენი, როგორც არის ცხოვრება, როგორც არის გატენილი სიმართლით და ამავე დროს ტყუილით. ამაზე ვიღებ ფილმებს და გვეხარია, რომ ვინც გამგებია დარბაზში და ვისაც ესმის, აიღო ეს ფილმი არის მკურნალი. რატომ იცით? Რომ ჩვენ ფიქრობთ იგივეს, ჩვენ ვესმის იგივე, ჩვენ ვართ იგივე ტალღაზე ორნი. ეხლა ტალღას გააჩნია ჩვენი და ლავრენტი ბერიას ტალღა სხვანაირი იყო. ხადია ვიზიარებთ ამ წუხარებას ოთარ იოსელიანის გარდაცვალების გამო გამოწვეულს და მთელი ფორმულა თანაუგრძნობს როგორც ქართულ კინოს სამყაროს, მის ყველა გულშემატკივარს და მთლიანად საქართველოს.